Antorogo organizația democratiul განვითარების ეროვნული ცენტრი ჩემს გვერდით ხედან არასამთავრობო ორგანიზაციები თავისუფალი ზონა ასევე დროა წარმომადგენლები ჩვენ გვინდა დღეს განცხადება გავაკეთოთ ეს ეხება უკრაინაში არსებულ მოვლენებს პირველ რიგში ჩვენ სოლიდარობას უცხადებთ ჩვენი მოძმეერის ჩვენი მოკავშირეების წარმომადგენლებს ჩვენს მოძმე ხალხს უცხადებთ სოლიდარობას თავის მიზნებში თავის არჩევანში და გვინდა მხარდაჭერა გამოუცხადოთ მათ თავისუფალ არჩევანს, მათ სუვერენულ არჩევანს, რომელსაც ევროპული ოჯახი ჰქვია. გვინდა შეშფოთება გამოვთქვათ იმ მოვლენებთან დაკავშირებით, იმ ძალადობასთან დაკავშირებით, რასაც უკრაინის ხელისუფლება მიმართავს საკუთარი ერის, საკუთარი ხალხის და მათი ნების წინააღმდეგ და გვინდა შევახსენოთ მათ უკრაინის მთავრობას საკუთარი ვალდებულება, რომ დემოკრატია და დემოკრატიის პრინციპები სწორედ ის არის, რომ მათ პატივი უნდა სცენ სწორედ საკუთარი ხალხის ნებას და საკუთარი ხალხის არჩევანს. Amastan, ჩვენ გვინდა, ჩვენს ხელისუფლებას მოუწოდოთ, ჩვენს მთავრობას, ჩვენს საქართველოს პრეზიდენტს მოუწოდოთ, რომ გააკეთონ კაფიო განცხადებები, შემოიფარგლონ სწორედ კაფიო გზავნილებით, როდესაც საუბრობენ ევროატლანტიკურ კურსზე და მხარი დაუჭირონ ჩვენი მოკავშირე ქვეყნის ხალხის თავისუფალ არჩევანს, რომელსაც ისევ და ისევ ევროპული არჩევანი ჰქვია. დღეს ჩვენ ვიმყოფებით ცხადია უდიდესი გამოწვევების წინაშე და შესაძლოა, ну, ასე ვთქვათ, არსებობს რეალური საფრთხეები იმისა, რომ საქართველო აღმოჩნდეს სწორედ მსგავსი პრობლემების წინაშე და ჩვენ კარგად ვიცით, საიდანაც მოდის ეს და ჩვენს მეზობელ ქვეყანას აქვს ყველა მიმართულებით, ასე ვთქვათ, დასახული ზუსტად იგივე მიზანი და ზუსტად ანალოგიური სცენარი და გეგმა. ისე რომ ჩვენი ხელისუფლება ნაცვლად იმისა, რომ მტერთან ასე ვთქვათ იყოს მამებლური პოლიტიკით დაკავებული უმჯობესი იქნებოდა ჩვენს მოკავშირეებთან ჩვენს პარტნიორებთან გაეკეთება კაფიო განცხადებები და მხარი დაეჭირა ჩვენი უკრაინელი ხალხის თავისუფალი არჩევანისათვის ამასთან ვიტყოდი რომ ჩვენი ერი ჩვენ საქართველო უბრალოდ ანგარიშ ვალდებულიც კი ვართ უკრაინასთან ჩვენ კარგად გვახსოვს 2008 წელი როდესაც საქართველოს სუვერენიტეტი საქართველოს სწორედ დასავლური კურსი იდგა საფრთხის ქვეშ და სწორედ უკრაინა ერთ-ერთი იმ ქვეყანათაგან იმ ქვეყანათა შორის იყო რომელიც პირველმა პირმაც საკუთარი სიცოცხლეც კი დააყენა რისკის ქვეშ ჩამოვიდა და დაიცვა ქართველი ერის გამოძახილი რომელსაც ევროპა და ნატო ერქვა სწორედ ამიტომ ჩვენი ხელისუფლება სწორედ ვალდებულია რომ დღეს გააკეთოს განცხადება და მხარი დაუჭიროს უკრაინელი ხალხის არჩევანს და მტკიცე ნებას რა თქმა უნდა დღეს ჩვენ არასამთავრობო ორგანიზაციები მართავთ აქციას ევროპულ მოედანზე ეს სავსებით გასაგები და ალბათ სიმბოლურიც უნდა იყოს თქვენთვის მართავთ აქციას რომლის მიზანიცაა სწორედ ჩვენი პოზიციის გამოხატვა ჩვენი მხარდაჭერის გამოხატვა უკრაინელი ხალხის მიმართ და ეს იქნება ერთ-ერთი გამოძახილი რომ ჩვენ სოლიდარები ვართ მათთან ერთად და ჩვენ ვიზიარებთ მათ პრობლემებს და ერთი რამ მინდოდა ვთქვა რომ სწორედ უკრაინა და საქართველო დღეს მივეზიდებით სწორედ იმ ჯვარს გოლგოთაზე რომელიც ორივე ერს თავისუფლებას მოგვიტანს ეგრე სიტყვას დაუთმობ ჩვენს პარტნიორ ორგანიზაციებს და გააკეთებენ განცხადებას задро იქნებით ვითხარით. არასამთავრობო ორგანიზაცია თავისუფალი ზონა გამოხატავთ უკრაინელი ხალხის მიმართ ხარდაჭერას და აქვე უერთდებით დაანონსებულ აქციას დღეს საღამოს 8 საათზე ევროპის მოედანზე სიმბოლურად შევარჩიეთ ეს ადგილი, რადგან მივიჩნევთ რომ ქართველი ერის და უკრაინელი ერის ღირსეული ნაწილის უდიდესი ნაწილის თავისუფალი ნება სწორედ არის დასავლური არჩევანი და ევროპული არჩევანი. ჩვენ ასევე მოუწოდებთ სხვა არასამთავრობო ორგანიზაციებსაც, რომ შემოგვიერთდნენ, მოუწოდებთ ახალგაზრდებს და საზოგადოების იმ ნაწილს, რომელსაც სურს, რომ თავისი პოზიცია დააფიქსიროს და მხარი დაუჭიროს უკრაინის მოსახლეობას. ჩვენ ასევე გამომართავთ ხვალ ცალკე ორგანიზაცია თავისუფალი ზონა, გამომართავთ ხვალ უკრაინის საელჩოსთან აქციას და იქაც ვთხოვთ ხალხს, ვისაც აქვს სურვილი, სოლიდარობა გამოუცხადოთ, ერთად დაუდგეთ იმ ქვეყანას. რადგან ჩვენ მივიჩნევთ რომ ჩვენ გვყავს ერთი საერთო ტერი რუსეთის აგრესორი ხელისუფლების სახით. მათი ინფორმირება ჩვენ შევძელით და გავაკეთეთ სოციალურ ქსელში ინფორმირება
და სოციალური ქსელის მეშვეობით მოუწოდეთ ამ ადამიანებს და პრესაც გვეხმარება იმაში, რომ გავავრცელოთ დღევანდელი ჩვენი მოწოდება. Მოგესალმებით საზოგადოებრივი კავშირი დროა თამთა შამათავა. Საზოგადოებრივი კავშირი დროა ღიად გამოხატავს თავის პოზიციას და უცხადებს სოლიდარობას ყველა იმ ადამიანს, ყველა იმ უკრაინელს, ვინც აპროტესტებს დღეს კიევის ქუჩებში თავისი ხელისუფლების გადაწყვეტილებას და იცავს თავის ქვეყნის ღირსებას და გვინდა შევახსენოთ ყველას, რომ ევროპული არჩევანი, ქვეყნის ევროპული კურსი ეს არ არის რომელიმე კონკრეტული ლიდერის, კონკრეტული ხელისუფალის სურვილი და გადაწყვეტილება, არამედ ეს არის ხალხის ნება და დღეს ძალიან ეს ნება ჩვენ ხედავთ ძალიან მტკიცე და ურყევი და უკრაინა ირჩევს ევროპას და არას ეუბნება რუსეს და არც ერთ ხელისუფალს არ აქვს უფლება რომ გადააბიჯოს ხალხის ნებას და წაართვას მას არჩევანის თავისუფლებას. Სწორედ ამიტომ ვუერთდებით ჩვენი მოძმეერი, ჩვენი მეზობელი ქვეყნის წარმომადგენლებს, უცხადებთ სოლიდარობას და დღეს 8 საათზე ვმართავთ სოლიდარობის აქციას ევროპის მოედანზე, როგორც უკვე ჩვენმა მეგობარმა ორგანიზაციებმა დაანონსეს და მოუწოდებ ყველა იმ ადამიანს, ვინც ჩვენსავით ფიქრობს და ჩვენს აზრს ეთანხმება, შემოგვიერთდეს 8 საათზე რიკის პარკში ევროპის მოედანზე და აქვე მინდა დავამატო და დავძინო, რომ ძალიან კარგი იქნება, თუ ჩვენი ხელისუფლებაც ჩვენსავით რიგითი მოქალაქეებივით მკაფიოდ ჩამოაყალიბებს და გამოხატავს თავის პოზიციას. უბრალოდ ვალდებულია, ჩვენ ანგარიშვალდებულები ვართ, რომ ეს გავაკეთოთ და ამ დროს დუმილი და ცოტა ნეიტრალურ პოზიცია ფიქრობ, რომ არას უსამართლოა და არასწორია. მადლობთ.